მე მინდა ყველა ამ მრჩევლს გადაუხადო განსაკუთრებული მადლობა, ის რომ აქტიობა იყო საკმაოდ მაღალი და ამასთან ერთად მე ისიც განაცხადე, რომ ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილები მივიღეთ თითოეულმა ჩვენ საგანმა, როგორც პირველ ტურში, ასევე მეორე ტურში. საქართველოს აქვს უამრავი გამოწვევა, ჩვენ წინაშე არსებობს პრობლემები და ეს ერთობლივი ძალისხმევით უნდა გადავლახოთ და დავწვიოთ. დღეს მე ამავე დროს მიულოცე ქალბატონ სალომეს, ის დობა, რაც მან მოიპოვა ჩვენი მოსახლეობისგან და უსურვებ მას წარმატებები. საქართველოს აქვს თავისი ეროვნული ინტერესები და ეს ეროვნული ინტერესები უნდა გატარდეს მუდამ. ჩვენს ეროვნულ ინტერესებში შედის პირველ რიგში, რა თქმა უნდა, საქართველოს ტერიტორიის დეოკუპაცია და ჩვენი ინტეგრაცია ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში. და ამავე დროს სწორედ ამ რიგის ამოცანა გახლავთ ის, რომ საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ დავამარცხოთ სიღარიბე. ამისთვის გვჭირდება კონსოლიდაცია, ჩვენ გვჭირდება ერთსულოვნება და დარწმუნებული ვარ, ერთობლივი ძალისხმევით ამას აუცილებლად მივახცევთ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენს მოსახლეობას ასეთი აქტიურობისთვის.